თქვენ უსმენთ პოდკასტს რადიო მაესტროზე. ტიტანიკი, მეორე ნაწილი. 1912 წელს ტიტანიკი მხოლოდ სამგზავრო გემი არ იყო. იგი ხისტი, იერარქიული, საზოგადოების ცოცხალ მიკროკოსმოსს წარმოადგენდა. ამ გემს სხვადასხვა სოციალური კლასისთვის სრულიად განსხვავებული მნიშვნელობა ჰქონდა. ელიტისთვის იგი ინდუსტრიული პროგრესისა და ფუფუნების მწვერვალი იყო. საშუალო კლასისთვის ეკონომიკური წინსვლისა და ცხოვრების გაუმჯობესების იმედის მომცემი ნაბიჯი, ხოლო იმიგრანტებისა და ღარიბებისათვის აუცილებელი, თუმცა სარისკო გზა უკეთესი მომავლისკენ. პირველი კლასის მგზავრებისთვის ტიტანიკი ძალაუფლების, სიმდიდრისა და ბუნებაზე ადამიანის უზენაესობის სიმბოლოს წარმოადგენდა. ეს იყო მცურავის სასახლე, რომელიც მაღალი კლასის ცხოვრების წესს ასახავდა. გემზე განთავსებული იყო თურქული აბანოები, სპორტული დარბაზი, დახვეწილი სასადილოები, რომლებიც იმ დროისთვის უპრეცედენტო კომფორტს ქმნიდა. ამ გარემოებამ კიდევ უფრო გააძლიერა მათი რწმენა უსაფრთხო, მოწესრიგებული და პროგნოზირებადი სამყაროს არსებობის შესახებ, სადაც სოციალური სტატუსი დაცულობას უზრუნველყოფდა, თუნდაც ოკეანის შუაგულში. მეორე კლასის მგზავრებისთვის, პროფესიონალებისთვის, ინჟინრებისთვის და ტურისტებისთვის ტიტანიკი თანამედროვეობის და პროგრესის სიმბოლო იყო. მიუხედავად იმისა, რომ მათი საცხოვრებელი პირობები პირველ კლასს არ შეედრებოდა, მეორე კლასის კაიუტები და მომსახურება იმდენად მაღალი სტანდარტის იყო, რომ სხვა გემებზე ხშირად პირველ კლასსაც კი აღემატებოდა. მათთვის ეს მოგზაურობა ამერიკაში საქმიანობის ან დასვენების კომფორტულ და უსაფრთხო გზას წარმოადგენდა და ეპოქის ტექნოლოგიური წინსვლის ნათელ მაგალითს ქმნიდა. მესამე კლასის მგზავრებისთვის, ათასობით მუშისა და იმიგრანტისთვის ტიტანიკი ოცნებების გემი ან იმედის შუქურა იყო. ბილეთის ფასი დაახლოებით 2 თვის ხელფასს უტოლდებოდა, რაც მათთვის უზარმაზარ ფინანსურ რისკს ნიშნავდა, თუმცა ამავე დროს მომავალში უკეთესი ცხოვრებისკენ გადადგმულ გადამწყვეტ ნაბიჯად აღიქმებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ისინი იმავე გემზე იმყოფებოდნენ, სოციალური განსხვავება გამოკვეთილი იყო. მათი საცხოვრებელი ქვედა გემბანზე, განცალკევებულ სივრცეებში იყო განთავსებული. კატასტროფის დროს ეს განსხვავება ტრაგიკულად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. მესამე კლასის მგზავრთა მხოლოდ 24% გადაურჩა დაღუპვას, რის გამოც ტიტანიკი ბევრისთვის სიკვდილის ხაფანგად იქცა. გადარჩენა. კარპათია ტიტანიკის ჩაძირვის ტერიტორიაზე დაახლოებით დილის 3 საათსა და 30 წუთზე მივიდა. ლაინერის ჩაძირვიდან 1 საათზე მეტი ხნის შემდეგ. მეორე სამაშველო ნავი პირველი მივიდა გემთან. მომდევნო რამდენიმე საათის განმავლობაში კარპათიამ ყველა გადარჩენილი იპოვა. White Star-ის თავმჯდომარე, ისმეიმ კი White Star Line-ის ოფისში გასაგზავნის შეტყობინება დაწერა. ღრმა მწუხარებით გაცნობებთ, რომ ტიტანიკი დღეს დილით აისბერგთან შეჯახების შემდეგ ჩაიძირა, რამაც დიდი მსხვერპლი გამოიწვია. დამატებითი დეტალები მოგვიანებით გახდება ცნობილი. დაახლოებით დილის 8 საათსა და 30 წუთზე ადგილზე კალიფორნიანიც მივიდა. დილის 9 საათამდე ცოტა ხნით ადრე კი კარპათია ნიუ-იორკისკენ გაემართა, სადაც 18 აპრილს უამრავი ხალხის წინაშე წარსდგა. გაზეთები და ცრუ ინფორმაცია. ტიტანიკის ტრაგედიის პირველ საათებში რამდენიმე გაზეთმა შეცდომაში შეიყვანა საზოგადოება. Daily Mail, Belfast Telegraph და The World თავდაპირველად ავრცელებდნენ ინფორმაციას, რომ ავარიას მსხვერპლი არ მოჰყოლია. ასეთი სათაურები ოჯახებსა და ახლობლებს ტიტანიკის ჩაძირვასთან დაკავშირებით ცრუ იმედს აძლევდა. ვირჯინიის ბიბლიოთეკის პროექტის მონაცემებით The Daily Mail-მა გამოაქვეყნა ციტატა. არც ერთი სიცოცხლე არ დაკარგულა, ხოლო Reno Evening გაზეთმა განაცხადა, რომ მგზავრები უსაფრთხოდ არიან. Belfast Telegraph-მა დასძინა, რომ სიცოცხლის დაკარგვის საფრთხე არ არსებობს. ზოგიერთმა ამერიკულმა გაზეთმა დროის სხვაობის გამოყენებით უფრო ზუსტი ინფორმაცია გამოაქვეყნა. მაგალითად, New York Times-მა დაწერა: ტიტანიკი აისბერგთან შეჯახებიდან 4 საათის შემდეგ ჩაიძირა. 866 ადამიანი გადაარჩინა კარპათიამ, სავარაუდოდ 1250 დაიღუპა. ისმეი უსაფრთხოდ არის, შესაძლოა ქალბატონი ასტორი, ცნობილი სახელები დაკარგულთა შორის. შემდგომი მოვლენები და გამოძიება.
მიუხედავად იმისა, რომ დაღუპულთა უმეტესობა ეკიპაჟის წევრები და მესამე კლასის მგზავრები იყვნენ, იმ ეპოქის ბევრმა უმდიდრესმა და გავლენიანმა ოჯახმა დაკარგა წევრები, მათ შორის ისიდორ და იდა შტრაუსები და ჯონ ჯეიკობ ასტორი. თითქმის მაშინვე გაჩნდა ლეგენდები ღამის მოვლენებზე, დაღუპულებსა და გადარჩენილებზე. გაჩნდა გმირები და ანტიგმირები. მაგალითად, ამერიკელი მოლი ბრაუნი, რომელიც სამაშველო ნავის მეთაურებს ეხმარებოდა და კაპიტანი ანტუან ჰენრი როსტონი კარპატიიდან. ასევე სხვები, განსაკუთრებით White-Star Line-ის პრეზიდენტი ბრიუსი სმეი, რომელმაც სამაშველო ნავში ადგილი იპოვა და გადარჩა. კატასტროფის შემდეგ კი გამოძიება შეერთებულ შტატებსა და დიდ ბრიტანეთში ჩატარდა. ამერიკის გამოძიება. ამერიკაში გამოძიება 1912 წლის 19 აპრილიდან 25 მაისამდე მიმდინარეობდა და მას სენატორი უილიამ ალდენ სმიტი ხელმძღვანელობდა. დაიკითხა 80-ზე მეტი მოწმე, მათ შორის მეორე ოფიცერი ჩარლზ ლაითოლერი. ეს იყო ყველაზე მაღალი რანგის გადარჩენილი ოფიცერი, რომელმაც გაამართლა კაპიტან სმიტისა და სხვა უფროსების ქმედებები, განსაკუთრებით გემის სიჩქარის შენარჩუნების შესახებ გადაწყვეტილება. მგზავრებმა ჩვენებებში აღნიშნეს, რომ საგანგებო გაფრთხილება არ გავრცელებულა და ბევრი ვერც აცნობიერებდა საფრთხეს. დაგეგმილი სამაშველო ნავების წვრთნები არ ჩატარებულა, რის გამოც ნავების გაშვება ხშირად შემთხვევითი იყო. განსაკუთრებით საინტერესო იყო კალიფორნიანის ეკიპაჟის ჩვენება, რომლის თქმითაც გემი ტიტანიკიდან 20 საზღვაო მილის, ანუ 37 კილომეტრის დაშორებით იმყოფებოდა, თუმცა ეკიპაჟმა ვერ გაიგო საგანგებო სიგნალები. ამერიკის კომიტეტმა ბრიტანეთის სავაჭრო საბჭო დაადანაშაულა რეგულირების უუნარობაში. ბრიტანული გამოძიება. ბრიტანეთში გამოძიება 1912 წლის მაისში დაიწყო ბრიტანეთის სავაჭრო საბჭოს ხელმძღვანელობით. 28 დღიანი დაკითხვების შემდეგ განაცხადეს, რომ ტიტანიკის ჩაძირვა აისბერგთან შეჯახებით მოხდა, ძირითადად გემის გადაჭარბებული სიჩქარის გამო. თუმცა კაპიტან სმიტი მათი განცხადებით მხოლოდ იმას აკეთებდა, რასაც სხვა გამოცდილი კაპიტნები იმავე სიტუაციაში აკეთებდნენ. მკაცრი საყვედური ეკუთვნოდა კაპიტან ლორდსა და კალიფორნიანის ეკიპაჟს, რომლებმაც ვერ უპასუხეს ტიტანიკის საგანგებო სიგნალებს. გამოძიებების შედეგები და უსაფრთხოების ახალი სტანდარტები. ტიტანიკის ჩაძირვის შემდეგ ამერიკასა და ბრიტანეთის გამოძიებებმა რამდენიმე უსაფრთხოების რეკომენდაცია გასცეს. 1913 წელს ლონდონში გაიმართა პირველი საერთაშორისო კონფერენცია საზღვაო უსაფრთხოების საკითხებზე. მიღებულ იქნა ახალი წესები. ყველა გემს უნდა ჰქონოდა საკმარისი სამაშველო ნავების ადგილი თითოეული მგზავრისთვის. თითოეული მოგზაურობის წინ უნდა ჩატარებულიყო სამაშველო ნავების წვრთნა. გემებზე 24 საათიანი რადიომეთვალყურეობა აუცილებელი გახდა, რათა საგანგებო სიგნალები არ დარჩენილიყო უპასუხოდ. შეიქმნა საერთაშორისო ყინულის პატრული ჩრდილო ატლანტიკურ ოკეანეში აისბერგების მონიტორინგისთვის და მათი დაშლის მიზნით. ტიტანიკის აღმოჩენა და არტეფაქტები. ტიტანიკის ნანგრევების ძებნა ჩაძირვისთანავე დაიწყო, თუმცა რეალური ტექნოლოგიური შესაძლებლობა მხოლოდ მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში გაჩნდა. 1985 წელს რობერტ ბალარდის ხელმძღვანელობით ფრანგული იფრემერისა და ამერიკის საზღვაო ძალების მხარდაჭერით ექსპედიციამ პირველად გადაიღო გემის ნაშთები დისტანციურად მართვადი აპარატ არგოსის დახმარებით. გემი ორ ნაწილად აღმოჩნდა გახლეჩილი. წინა ნაწილი შედარებით კარგად იყო შემონახული, უკანა კი ძლიერ დაზიანებული. ნანგრევებს ფარავდა ჟანგის სტალაქტიტები, მიკროორგანიზმების მიერ შექმნილი სტრუქტურები, რომლებიც მეტალს ნელ-ნელა შთანთქავს. კვლევებმა აჩვენა, რომ ტიტანიკი არ ჩაძირულა ერთიანი გიგანტური ნახეთქის გამო. კორპუსზე არსებული მრავალი მცირე ბზარი და დაზიანება საკმარისი აღმოჩნდა წყლის სწრაფად შესაღწევად. მოგვიანებით გაჩნდა ვერსიაც, რომ გამოყენებული ფოლადის ხარისხმა კატასტროფაში მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. არტეფაქტები და სამართლებრივი დავები. ტიტანიკის აღმოჩენამ დიდი ეთიკური კითხვა გააჩინა. უნდა დარჩენილიყო თუ არა ნანგრევები ოკეანის ფსკერზე, როგორც საზღვაო საფლავი. თუ ადამიანებს უფლება ჰქონდათ ისტორიის შესასწავლად ნივთები სამოტანის. 1980-იანი წლებიდან წყალქვეშა ექსპედიციებმა ასობით არტეფაქტი ამოიღეს, რომლებიც მოგვიანებით მუზეუმებსა და გამოფენებში მოხვდა. ამასთან ახლდა მრავალწლიანი სამართლებრივი დავა საკუთრებისა და დაცვის წესების შესახებ, რის შედეგადაც ტიტანიკი საერთაშორისო დონეზე აღიარეს კულტურულ მემკვიდრეობად და მისი ნარჩენების დაზიანება მკაცრად დარეგულირდა.
ტიტანიკთან ჩასვლა დროთა განმავლობაში ტურისტულ ატრაქციონადაც იქცა, თუმცა 2023 წლის ტრაგედიამ, როდესაც ექსპერიმენტული წყალქვეშა ნავი ტიტანი დაიღუპა, კიდევ ერთხელ გაახსენა სამყაროს, რამდენად სახიფათოა ეს სიღრმე და რამდენად მყიფეა იქ დამალული ისტორია. პოპულარული კულტურა. ტიტანიკის ტრაგედია საუკუნეზე მეტია მსოფლიო კულტურის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ სიმბოლოდ რჩება. მისი ისტორია შთააგონებს წიგნებს, ფილმებსა და დოკუმენტურ ნამუშევრებს. მათ შორის კლასიკად ქცეულ ფილმს, დამახსოვრების ღამე და ჯეიმს კამერონის ტიტანიკს. გემისადმი ინტერესი მუზეუმებშიც აისახა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ბელფასტში გახსნილი მუზეუმი ტიტანიკი ბელფასტი, რომელიც ჩაძირვის 100 წლის თავზე გაიხსნა და დღეს ქალაქის ერთ-ერთი მთავარი ღირსშესანიშნაობაა. მიუხედავად იმისა, რომ ტიტანიკის ჩაძირვის შემდეგ მის გარშემო განვითარებული მოვლენები დიდი ინტერესის საგანია დღემდე, ასევე დიდ დაინტერესებას იწვევს მანამდე მომხდარი ერთი ამბავიც. 1898 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში იმ დროისთვის ჯერ კიდევ ნაკლებად ცნობილმა მწერალმა, მორგან ენდრიუ რობერტსონმა გამოსცა ნოველა ამავეება. მასში აღწერილი იყო უზარმაზარი ლაინერის პირველი და უკანასკნელი რეისი. გემს ერქვა ტიტანი. ნოველის მიხედვით ეს იყო ყველაზე დიდი ლაინერი, რომელიც კი აქამდე აშენებულა ადამიანთა ხელით. რობერტსონის ტიტანიკი წარმოადგენდა გემთმშენებლობის შედევრს უზარმაზარი გემბანებით, უმაღლესი კლასის კაიუტებით, ჩაუძირავსა და დაუმარცხებელს, თუმცა აპრილის 1 ცივ საღამოს ატლანტის ოკეანეში ძალიან დიდი სიჩქარით, 25 კვანძით მიცურავდა ტიტანი. ირგვლივ სიჩუმეს უფევდა. გემის 3000 მგზავრიდან კატასტროფაზე არავინ ეჭვობდა. უეცრად ლაინერის პირდაპირ ნისლიდან აისბერგის კონტურები გამოიკვეთა. რამდენიმე წამით და 45,000 ტონიანი ტიტანი ყინულის მთაში ეჯახა. სულ მალე ლაინერი ფსკერისკენ წავიდა. მორგან რობერტსონის ეს ნოველა პრაქტიკულად შეუმჩნეველი დარჩა და დავიწყებას მიეცა. თუმცა 14 წლის შემდეგ ამავეება ერთგვარ მსოფლიო ბესტსელერად იქცა და ტიტანიკის ისტორიის წინასწარმეტყველებადაც აღიქმება.